ეროვნული ბანკის რეზერვები არაფერშოში არ არის რეზერვებთან როგორცაც თი არის ჩვეულებრივად სავალუტო კურსის მანიპულაციის ინსტრუმენტი. Ამ მანიპულაციაზე ხეირობენ ის ხალხი, ვინც საერთაშორისო ვაჭრობით არიან დაკავებული და თუ ლობირების რესურსი აქვთ ეროვნულ ბანკთან და კომერციული ბანკები 6 მილიონი ქონდათ მოგება ცენტრს მარტო სავალუტო ოპერაციებით. ჩვეულებრივი ძარცვის ინსტრუმენტია, უბრალოდ ესეთი გაკეთილშობილი რაღაცა ესეთი ჩვენური სიტყვებით და ეროვნული ბანკი და მონეტარული პოლიტიკა და ბლა ბლა ბლა. ხო, ამიტომ ამ რეზერვებს გავუქმეთ, კანონს მიიღეთ, რეზერვები უნდა გავუქმდეს, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი არ უნდა ერეოდეს სავალუტო ბაზარზე საერთოდ და ყველა მოქალაქეს დაახლოებით თავის $1500 ჩაერიცხება. ეს არის დაპირება წინა საარჩევნო.